შეჭიდება. ქუთაისის საჯარო ბიბლიოთეკაში ახალი წიგნის, რატომ დაიწერა ვეფხისტყაოსანი პრეზენტაცია შედგა. წიგნის ავტორი ისტორიკოსი ბაჩო იოსელიანია. როგორც თავად განმარტავს წიგნზე, 5 წლის განმავლობაში მუშაობდა და იგი სამეცნიერო ნაშრომთან ერთად. ერთგვარ სახელმძღვანელოდაც შეიძლება იქცეს სკოლის მოსწავლეთათვის. რატომ დაიწერა ვეფხისტყაოსანი წიგნის სწორედ ამ კითხვაზე პასუხის გაცემის მცდელობა განმარტავს ავტორი. Unda gagatebuli qo ragatsa iset romelzat qvelatsa igi qvelanairi a sheleba mkitkhvelits ari qos saertot ma mai tu chauva da cheli roda igitqos ramenat moakher khekhlas mizidveli qopili qo ergetit mara visats aset u is vitsno vakhla ens da akhla khizita gen qolaits mo mara qvela ambos imatso da vitsqet oto bolomde gor chavtule qavto verdavanebet tavi nu ragatsa aset u ise gamomsule ახალი წიგნი უკვე შეაფასეს საკითხით დაინტერესებულმა პირებმა. აგაგიწერთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორის ომარ გვეტაძის თქმით, ეს გამოცემა ახალი სიტყვა რუსთველოლოგიაში. მე უნდა გითხრათ, რომ ასეთი რიგის ნაშრომი, როგორიც ეხა ჩვენ განვიხილეთ და ჩვენ წინაშეა, იშვიათია რუსთველოლოგიაში. რატომ? იმიტომ რომ ესეისტიკის ძალიან კარგი მომარჯვებით, ესეისტური ხერხების, ძალიან დიდი ვეფხისტყაოსნის ტექსტის წინვალე ცოდნით, იმ მე-12 საუკუნის ისტორიული გარემოს შესანიშნავი ცოდნით არის გაანალიზებული ვეფხისტყაოსნის ზოგიერთი ისეთი პასაჟი, რომელიც აქამდე რუსთველოლოგიაში განხილული არ ყოფილა. იმედია ჩვენი კითხველი, ტელემაყურებელი და საერთოდ ყველა ქართველი ძალიან თბილად შეხვდება ამ წინს და ვარაუდობ, რომ იგი ბევრი სტუდენტის, ბევრი ახალგაზრდის სამაგიდო წიგნად გადაიქცევა. ქუთაისის საჯარო ბიბლიოთეკა ხშირად მასპინძლობს წიგნების პრეზენტაციებს. მისი დირექტორის განმარტებით ეს მათი მოვალეობა, მისენ ავტორებს შესაძლებლობა კითხვას საკუთარი ნაშრომი გააცნონ. ციკლისთვის ცოტა შევფიქრიანი, იმიტომ რომ მე არ ვარ რუსთველოლოგი.